მოგე სალმებით ირინა ლობჟანიძე გახლავართ ჩვენ დღეს ვაგრძელებთ ენასა და ტექნოლოგიების კურსს. მინდა შევეხო ორგანიზაციულ საკითხს, პირველი დავალება, ვისაც უფრო სწორედ პირველი კითხვა, ვისაც არ აქვს შესაძლებელი ძალიან მთხოვთ შეასოთ და გადმომიგზავნოთ კვირამდე. და ახლა მინდა რომ გადავხადოთ ჩვენი დღევანდელი შეხვედრის სტრუქტურას. მინდა გავამახვილო ყურადღება ბგერაზე, ანუ ბგერით სიგნალზე, იმიტომ რომ თანმიმდევრულად მინდა რომ დავისკოთ იმ პროგრამების გავლა, რომელიც ამ კურსის ფარგლებში არის გათვალისწინებული და ბუნებრივია პირველი თემა, რომელიც გავლას ვაპირებთ, ეს არის ბგერითი სიგნალი, საერთაშორისო ფონეტიკური ამბანი და რეალურად ის თუ რომელი როგორი ტიპის კვლევების წარმოება შეგვიძლია უშუალოდ ბგერითი სიგნალის შესწავლის მიზნით. ამიტომაც გავამახვილებ ყურადღებას იმ სამეთვალყურო ორგანოებზე, რომლებიც მონაწილეობას იღებენ ბგერითი სიგნალის შექმნაში და ასევე ჩანაწერის ხარისხზე და ჩამწერ მოწყობილობებზე. იმიტომ რომ როდესაც ეხება აუდიო სიგნალის დამუშავებას, როცა ეხება ფონეტიკას და ფონოლოგიას, ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება იმას, თუ რა გზით და როგორ არის შექმნილი ეს ეს ჩანაწერი და რომელი ტიპის ჩამწერი მოწყობილობით. და მე მინდა რომ ნელ-ნელა გადავიდეთ ფონეტიკური მასალის დამუშავებაზე ისეთი პროგრამის გამოყენებით, როგორიც არის პრატი, და მანამდე გადავხედოთ ბუნებრივია რაღაც საწყის პროგრამას, რომელიც ახება უშუალოდ საერთაშორისო ფონეტიკურ ამბანს, რომ უფრო ნათელი წარმოადგენა შეგვიქმნას იმაზე, თუ რას წარმოადგენს საერთაშორისო ფონეტიკური ამბანი, შესაბამისად რა არის ბგერა და როგორ შეგვიძლია მისი კვლევა. ჩვენ ვიცით, რომ მეტყველების განუყოფელ ნაწილს ბუნებრივია ბგერეთის სიგნალის წარმოთქმა წარმოადგენს. ბგერა შეიძლება იყოს სხვადასხვა ადამიანს სხვადასხვა ტიპის ბგერითი სიგნალები, როგორც წესი ახასიათებს, ძალიან განსხვავდება ერთმის მამაკაცისა და ქალის მეტყველება და ბუნებრივი ეს ყველაფერი ვლინდება ფონეტიკურადაც და ფონოლოგიის დონეზეც, როცა ჩვენ ვახერხებთ აი ამ სამეტყველო ბგერის შესწავლას. და ამიტომაც სამეტყველო ბგერის შესწავლას სამი ძირითადი პრინციპი ახასიათებს, ანუ სხვადასხვანაირად შეიძლება და ბუნებრივია შესაძლებელი ფიზიოლოგიურად, აკუსტიკურად და პერცეფციულად. რა სხვაობა აი ამ სხვადასხვა მიმართულებას შორის? სხვაობა ძალიან მნიშვნელოვანია იმ თვალსაზრისით, რამდენადაც სხვადასხვანაირად შეგვიძლია დავხედოთ ერთსა და იმ ბგერის შესწავლას. იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ შესაძლებელია ბგერითი სიგნალის შესწავლა მხოლოდ იმ ორგანოების მიხედვით, რომელიც ქმნის ამ ბგერითი სიგნალს, შესაძლებელია მათი შესწავლა იმ თვალსაზრისით, რა ტიპის ორგანოები და რა ტიპის ფიზიკური თვისებები ახასიათებს ბგერითი სიგნალის აღქმას და ბუნებრივია რა გავლენას ახდენს ადამიანზე ეს ბგერითი სიგნალი ფიზიოლოგიაში. შესაბამისად, სამეთვალყურო ბგერა არის ფიზიკური მოვლენა პირველი წყობისა და მის შესწავლა შეიძლება სამი პრინციპის გათვალისწინებით: ფიზიოლოგიურად სამეთვალყურო ორგანოების მიხედვით, რომელთა მოქმედების შედეგად წარმოიქმნება მოცემული ბგერა, აკუსტიკურად, ანუ ბგერის ფიზიკური თვისებების მიხედვით, ანუ სამეთვალყურო ტალღების სახით, ესე იგი სამეთვალყურო ორგანოების მოქმედება წარმოქმნის ხარის ნაწილაკების რხევებს პირისა და ცხვირის ღრუში და ტალღების სახით ეს რხევები გადაეცემა სმენელის აპკს, ანუ სმენით აპარატს. და პერცეფციულად, ანუ სმენში თავბეჭდილებას ბგერითი ტალღა იწვევს სმენელის მასმენი აპკის რხევას, რხევა აღიზიანებს თავის ტვინის გარკვეულ ცენტრს და ხდება ბგერის აღქმა. შესაბამისად, ბგერითი სიგნალის შესწავლა შეიძლება სხვადასხვანაირად და ჩვენთვის მნიშვნელოვანია მისი განსაზღვრა, როგორ, რა გზით შესაძლებელია ამ ყველაფრის კვლევა. და იმისათვის, რომ რეალურად დავიწყოთ უშუალოდ ბგერითი სიგნალის კვლევა, უნდა კარგად გქონდეს გააზრებული, რომელი სამეთვალყურო ორგანოები მონაწილეობას იღებს ბგერითი სიგნალის შექმნაში. სამეთვალყურო ორგანოების დაყოფა შესაძლებელია არტიკულატორებად და არტიკულაციის წერტილებად. გვაქვს აქტიური მოძრავი ორგანოები, გვაქვს პასიური მოძრავი ორგანოები. ახლა ის, რასაც თქვენ ხედავთ ცურაძე, რეალურად არ მიჩნევს ერთმანეთისგან არტიკულატორებს და არტიკულაციის წერტილებს, მაგრამ არგუში არის ატვირთული მასალა, რომელიც ნათლად ჩანს, სად მთავრდება, რომელი ორგანოები არის აქტიური ორგანოები, მოძრავი ორგანოები და რომელი ორგანოები არის პასიური ორგანოები. ამიტომაც გაეცანით არგუში ატვირთულ დამატებით მასალას და ეს სურათი რეალურად გვაძლევს წარმოადგენს მხოლოდ იმას, რა გზას გადის ჰაერი იმისათვის, რომ საბოლოო ჯამში შეექმნას ესა თუ ის ბგერა. ანუ ეს არის ჰაერის გზა, რომელიც ქმნის აი ამ ბგერით სიგნალს ფილტვებიდან, ხორხის გავლით,
სახმოსიმების გავლით, ფარინქსის გავლით, ცხვირის ყურის გავლით და საბოლოო ჯამში პირის ყურის გავლით. და ახლა რაც შეეხება სახმოსიმების ოთხ მდგომარეობას, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ორგანოები რეალურად სახმოსიმების ვიბრაციის, როგორც ფერის წარმოქმნის დახლებით, ისე ის ქონა არ ქონა მიღად განირჩევა მშღერი და ყრუბგიერები და შესაბამისად აქ არის თქვენს წინაშე სახმოსიმების ოთხი ძირითადი პოზიცია: ღია დაშული, მშღერობა და ჩურჩული. და ახლა, ვინაიდან და რადგანაც ჩვენ უკვე გადავხედეთ ორგანოებს, ძალიან სწრაფად გადავხედეთ ორგანოებს, რომლებიც მონაწილეობას იღებს ფონეტიკურ ბგერი სიგნალის შექმნაში, ჩვენთვის მნიშვნელოვანი თვითონ იმის განსაზღვრა, თუ რით იზომება, ანუ რას ვაქცევთ ყურადღებას, როცა ქმნით ჩანაწერს. უპირველეს ყოვლისა, მნიშვნელოვანია ჩამწერი მოწყობილობის ხარისხი. ვიწყებთ მიკროფონით, ხმის პირველადი გამაძლიერებლით, ჩამწერი მოწყობილობით, ინფორმაციის შემნაცვლელი ხელსაწყოთი, ჩანაწერის მოსმენის ხელსაწყოთი, ხმის გამაძლიერებელი ხელსაწყოთი და სპიკერით. და ბუნებრივი ახლა სისტემაა, თვითონ სისტემა დამოკიდებული იმაზე, რომელ ეტაპზე და რა ტიპის შემავალ და გამავალ სიგნალებზე ვართ ორიენტირებული. და მეორე, რომელიც არანაკლებ მნიშვნელოვანია, არის ჩაწერის პირობები და ჩანაწერის შექმნის პროცედურა. ახლა აქ მაქვს ძალიან ელემენტარული ჩამწერი მოწყობილობა და გვექნება ამ ჩამწერი და გვექნება ამ ჩამწერი მოწყობილობის ნახვის ცოტა უფრო დაწყებით ნახვის შესაძლებლობა და რეალურად ახლა ძალიან სწრაფად მინდა რომ გაჩვენოთ ასეთი ტიპის, როგორ გამოიყურება სტანდარტული ფონეტიკურ კვლევაზე ორიენტირებული ჩამწერი მოწყობილობა. ეს არის ძალიან ძლიერი ფონეტიკური ჩამწერი მოწყობილობა თავისი მიკროფონებით ცალკეც არის წარმოდგენილი, იმისათვის რომ შექმნას ბგერითი სიგნალის მაქსიმალური ახმის შესაძლებლობა და რეალურად ჩვენ გვექნება აი ამ ჩამწერი მოწყობილობის უფრო დაწვრილებით შესწავლის შესაძლებლობა სემესტრის განმავლობაში. ეს არის ძალიან ზოგადად კიდევ ერთხელ, უბრალოდ რომ გქონდეთ წარმოდგენი იმაზე, როგორ რეალურად გამოიყურება ფონეტიკურ კვლევაზე ორიენტირებული ჩამწერი მოწყობილობა. და ესე იგი, რა ტიპის ერთეულებთან რეალურად სისტემურად რა ტიპის ერთეულები ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი? ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი მიკროფონი, გამაძლიერებელი, ჩამწერი მოწყობილობა, თვითონ დინამიკი. შესაბამისად, მიკროფონის შემთხვევაში შემავალი სიგნალი არის ბგერა, გამავალი სიგნალი არის ელექტრო სიგნალი. ჩვენ მე შეგვიძლია უკვე ამაში უშუალოდ ჩვენს მიკროფონში რეალურად ჩვენს მიკროფონში ჩვენ შეგვიძლია რეალურად მიკროფონიდან უკვე ელექტრო სიგნალის ამოღება. გამაძლიერებელი გვეხმარება თვითონ ჩანაწერის უფრო ძლიერი მხარის შექმნაში. სუსტი ელექტრო სიგნალი არის შემავალი მხარე და ძლიერი ელექტროსიგნალი არის გამავალი მხარე და თვითონ ჩამწერი მოწყობილობა უკვე ქმნის ელექტროსიგნალს და გამავალი მხარე შეიძლება იყოს მაგნიტური ჩამწერი ან კვლავ ელექტროსიგნალი და დინამიკის არის ელექტროსიგნალი და საბოლოო ჩანაწერი, რომელიც უკვე გაძლიერებული სახით მიიღებთ მას. ასევე ძალიან დიდი ყურადღება ენიჭება ჩაწერის პირობებსა და ჩანაწერის შექმნის პროცედურებს. თუ მოვახერხებთ ამასაც ცოტა უფრო დაწვრილებით გავივლით და რა ადამიან რეალურად ყოველთვის თქვენს შორისა და პიროვნებას, რომელსაც იწერთ, გააჩნია კვლევას ბუნებრივია, უნდა იყოს განსაზღვრული მანძილი, ასევე უნდა მინიმუმამდე იყოს დაყვანილი გარე ხმაური, რომ გავჩუმდეთ და უბრალოდ მივაქციოთ ყურადღება ხმაურს. ხმაური ყოველთვის დაანზდეს ჩვენს ცხოვრებას და იმისათვის, რომ შეეგნას შედარებით სუფთა ჩანაწერი, აღნიშნული გარე ხმაური, როგორც წესი, უნდა იყოს მინიმუმამდე დაყვანილი, თქვათ. უნდა ჩავიკეთოთ ოთახში, რომ მანქანის ხმა ან რაიმე სხვა ტიპის ხმაური რო არ შემოვიდეს და ასე შემდეგ. შესაბამისად, გააჩნია კვლევას და გააჩნია შედეგს, რომელსაც გასვლას ვაპირებთ. ბუნებრივი არსებობს სპეციალური ოთახებიც, როცა ვთქვათ, ლაბორატორიულ პირობებში ხდება კვლევის ჩატარება, რომელიც საერთოდ შეუღწევადია გარე ხმაურისათვის, მაგრამ ყოველთვის ადამიანს ამძლად არ ყოველთვის ადამიანს ნამდვილად არ აქვს ასეთი პირობები. და ახლა ჩამწერი მოწყობილობები. დიგიტალური ჩამწერი ყოველთვის უკეთესია ვიდრე ნებისმიერი სხვა, რადგანაც გვაძლევს ფაილების ჩამატების, სპექტროგრამის ნახვის, ტექსტისა და ხმის დაკავშირების შესაძლებლობებს, მაგრამ ბუნებრივია, მინდა რომ განსაზღვროთ ჩამწერის ხარისხი სხვადასხვა
რაღაც 34 რას უნდა მივაქციოთ ყურადღება. და ტერმინოლოგია სულ წააწყდებით ფონეტიკური კვლევების დროს და მინდა რომ ამ ტერმინოლოგიაზე გავამახვილოთ ყურადღება, აქ გთავაზობთ როგორც შევთანხმდით ინგლისურ ტერმინსაც, იმიტომ რომ ზოგი ტერმინი დამკვიდრებულია, ზოგი ტერმინი დამკვიდრებული არ არის და თქვენთვის მნიშვნელოვანია ორივე ტერმინის ცოდნა, როგორც ქართულად, ასევე ინგლისურად, იმიტომ რომ როგორც წესი ძალიან ძალიან ლიტერატურა უცხო ენაზე და ძალიან ხშირად, როცა თქვენ გჭირდებათ მერე ლიტერატურის ნახვა, კარგად ქონდათ, უნდა ქონდათ გააზრებული თვითონ ტერმინოლოგია და მერე უკვე შეგიძლიათ თუ არა ამ ლიტერატურის წაკითხვა, მაგრამ ტერმინოლოგია კარგად უნდა გესმოდეთ. და პრინციპში ჩვენ გვექნება პარამეტრების ნახვის საშუალება და ასეთი პარამეტრები, როგორც წესი ერთვის ნებისმიერ მოწყობილობას, ტექნიკურ მოწყობილობას, რომელსაც ყიდულობთ მობილური დაწყებული და უფრო რთული კვლევაზე ორიენტირებული მოწყობილობებით დამთავრებული და როგორც წესი ეს ინსტრუქცია, რომელიც ახლავს სხვადასხვა მოწყობილობას, არის ან ინგლისურენოვანი, ან რუსულენოვანი და ამიტომაც შეიძლება არ გვესმოდეს მთლიანად ტექსტის, შეიძლება გვიჭირს ინგლისურად წაკითხვა ან რუსულად წაკითხვა, მაგრამ თვითონ ტერმინებზე დაყრდნობით შეგვიძლია რახაც დასკვნის გამოტანა თუ რას ემსახურება ესა თუ ის ტერმინი, რომელიც გვხვდება ტექსტში. ესე იგი, პირველი არის pitch, სიმაღლე, იზომება ჰერცებში, ადამიანს შეუძლია 20-დან 20000-მდე ჰერცის აღქმა, აკუსტიკურად აღქმა. სიხშირის აღქმა, frequency response, სიხშირე ერთობლიობა, რომლის ჩაწერა მოწყობილობას შეუძლია. სხვაგვარად რო ვთქვათ, ამხვევს ყურცასმენებში და ხმის გამადიდებელ საშუალებებში გაიგონებთ ხოლმე, ანუ დინამიკებში სხვაგვარად რო ვთქვათ, ან ყურცასმენი, ან დინამიკი, ან ერთი ან მეორე მნიშვნელოვანია იმ სიხშირის აღსაქმნელად. კარგი ხარისხის მოწყობილობა შეუძლია ჩანაწერის შექმნა 80-დან 11000 ჰერცამდე, შეცდომის ალბათ 2 დეციბელამდე ან ნაკლები. თუ რეალურად თქვენ ხედავთ, რომ მოწყობილობას ამისი შექმნა არ შეუძლია, ეს არის იმის ნიშანი, რომ ამ მოწყობილობას ფონეტიკური ტიპის კვლევისთვის ვერ გამოიყენებთ. ხმა ორის კოეფიციენტი, signal to noise ratio, იზომება დეციბელებში და უნდა იყოს რაც შეიძლება უფრო მაღალი, ეგრესე მანქანის ხმა ორი, ფონის ხმა ორი და ასე შემდეგ. ანუ ის თვითონ პარამეტრი უნდა იყოს რაც შეიძლება უფრო მაღალი, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ მანქანის ხმაური უნდა იყოს მაღალი. აქ ცოტა გაუგებრობაა, მაგრამ მანქანის ხმაური და ფონის ხმაური უნდა იყოს რაც შეიძლება უფრო ნაკლები ფონეტიკური კვლევის დროს და ხმაურის კოეფიციენტი უბრალოდ რამდენად აღიქვამს ამა თუ იმ ხმაურს თვითონ მოწყობილობა და თვითონ პარამეტრი უნდა იყოს რაც შეიძლება მაღალი. ახლა სამაგალითო პროპორცია, sampling rate, ზომავს იმას, თუ რამდენი მაგალითი ჩაწერა შეგიძლია წამში. სამაგალითო პროპორცია უდრის ჰერცების გაორმაგებულ რაოდენობას. მაგალითად, თუ თქვენ გეგმავთ ხმის ჩაწერას 8000 ჰერცამდე, მაშინ სამაგალითო პროპორცია იქნება 16000 ჰერცი. საველე მეცნიერებაში მიღებული სტანდარტის შესაბამისად, სამაგალითო პროპორცია მერყეობს 22000 ჰერციდან 44000 ჰერცამდე. და როცა ჩვენ გადავალთ პრაატზე, თქვენ ნახავთ, რომ პრაატით შექმნილ ჩანაწერი ავტომატურ რეჟიმში პირდაპირ გთავაზობს 44000 ჰერც, რაც რეალურად არის კარგი პროპორცია ფონეტიკური ტიპის კვლევებისათვის. სიღრმე bit depth, განსაზღვრავს თუ რამდენ ბიტიანი სიღრმე ახასიათებს ამ თუ იმ მაგალითს და მერყეობს 16 ბაიტიდან 24 ბაიტამდე. ეს არ არის მთლად, ეს არის კარგი ვარიანტი თვითონ აი ამ სიღრმის. და საბოლოოდ ფაილის ფორმატი. ერთია რომ პარამეტრები, რომლებსაც გადავხედეთ და მეორეა როგორი ფორმატით ამ ყველაფრის შენახვა გვინდა. ჩვენ ვიცით რომ თუნდაც სხვადასხვა მოწყობილობაში, რომელსაც ვიყენებთ ყოველდღიურად, როცა გვჭირდება მუსიკის მოსმენა ონლაინში ან და გადმოგვაქვს მუსიკა ჩვენს მობილურში, ძალიან ხშირად გამოიყენება MP3, MP4 ფორმატები, მაგრამ ეს ფორმატები ეგრეთ წოდებული დანაკარგებით. ამ ფორმატებით ჩვენ შეგვიძლია კონკრეტული გედის სიგნალის ჩაწერა, ასევე შეგვიძლია მისი მოსმენა, მაგრამ საერთო ჯამში ეს ფორმატი არ არის კარგი ფონეტიკური ტიპის კვლევებისათვის. ფონეტიკური ტიპის კვლევებისათვის გვჭირდება ფორმატი დანაკარგის გარეშე. დანაკარგის გარეშე ფორმატის მთავარი თავისებურება ის, როგორც წესი ფაილი, რომელიც არის შექმნილი აი ამ ფორმატში, როგორც წესი უფრო დიდი გამოდის, ანუ უფრო მეტ ადგილს იკავებს,
მაგრამ საერთო ჯამში ფონეტიკური ტიპის კვლევებისათვის ბუნებრივი ეს ფორმატი არის მისაღები. შესაბამისად, თუ მოგიწევთ კითხვაზე პასუხის გაცემა, როგორი ფორმატი არის უკეთესი, როგორი ფორმატი არის უკეთესი ფონეტიკური ტიპის კვლევებისათვის, ბუნებრივი ერთადერთი პასუხი იქნება დანაკარგის გარეშე ფორმატი, რომელიც უფრო სუფთად ინახავს ხმას. ნახლა, რა უნდა ახასიათებდეს კიდევ მოწყობილობას, რომლის გამოყენებას აპირებთ უშუალოდ ფონეტიკური ტიპის კვლევებისათვის? და გვაქვს პორტატიულობა, სიმყარე, ელექტრობა, ბატარეა, მონაცემების არქივაციის შესაძლებლობა და სადა დაიგო მოწყობილობანი. ანუ რეალურად, როცა გვიწევს ხოლმე სხვადასხვა ადამიანის ჩაწერა სხვადასხვა პირობებში, ბუნებრივია ერთ-ერთი მოთხოვნაა, რომ თვითონ მოწყობილობა იყოს მყარი და უცებ არ გაფუჭდეს, ისევე როგორც რომ არ იყოს დიდი ზომის. და რომ შეგეძლოს მისი გადატანა, გადმოტანა საჭიროებიდან გამომდინარე ძალიან მარტივად, რომ მუშაობდეს არა მხოლოდ ელექტრობის პირდაპირ წყაროზე დაყრდნობით, ანუ შესაძლებელი ისეთ ფორმატშიც მოგეწიოთ მუშაობა, როცა რეალურად ელექტროენერგია იმ პირობებში არ არის საერთო და ამიტომაც უნდა იყოს შესაძლებელი ბატარეაზე კონკრეტული მოწყობილობის ჩართვა, ამუშავება. უნდა ქონდეს მონაცემების არქივაციის შესაძლებლობა, ანუ უნდა ქონდეს თვითონ ამ მოწყობილობიდან მონაცემების კომპიუტერში ასვლა გადატანის შესაძლებლობა და უნდა ქონდეს სადადარიგო მოწყობილობანი, იმიტომ რომ კლავ პირობებს გააჩნია, მაგრამ თუ დავუშვა და მუშაობ სოფელში სადღაც მაღლა მთებში და რაღაც მომენტში არ არის ელექტრობა, გაფუჭდა რაღაც თუნდაც მიკროფონი, უნდა ქონდეს სადადარიგო მიკროფონი, რომ გამოცვალდეს მიკროფონი და მაინც მოახერხოთ ჩანაწერის შექმნა. ეს რაც შეეხება თვითონ აი ამ ზოგადად აი ამ მოწყობილობის ტიპს, ანუ რა ძირითადი პარამეტრები უნდა ახასიათებდეს მას და ახლა ზოგადად მოწყობილობის ტიპი რეალურად დამოკიდებულია კვლევის თავისებურებას. ახლა სხვადასხვანაირ კვლევა, სხვადასხვა ტიპის მიკროფონი, სხვადასხვა ტიპის დინამიკი სჭირდება, სხვადასხვა ტიპის არქივაციის შესაძლებლობა და სხვადასხვა ფორმატებში ბუნებრივი ამ ყველაფრის გაკეთება. და აკუსტიკური ფონეტიკა, თვითონ აი ფონეტიკაზე ორიენტირებული კვლევა ითხოვს აუდიო ჩამწერის მოწყობილობას ძალიან მაღალი ხარისხის ფორმატი, ალბათ უნდა იყოს დანაკარგების გარეშე, მინიმუმ უნდა იყოს ჩაწერილი არაკომპრესირებული აუდიო 22000 ჰერცამდე და მაღალი ხარისხის კონდენსატორით ლავალეს მიკროფონს ითხოვს. რაც შეეხება სტანდარტულ დავუშვა და უსაველენად მეცნიერებას, კვლევის კვლავ გააჩნია კვლევის მიზანს, ჩანაწერების აღწერას და დოკუმენტირებას, ანუ რას ემსახურება ეს კვლევა და აქ მაინც სასურველი რომ მაღალი ხარისხის ჩამწერი იყოს, ჩამწერის ფორმატი დანაკარგების გარეშე აქაც უნდა იყოს უზრუნველყოფილი და სასურველი რომ იყოს მაღალი ხარისხის მიკროფონი. რადგანაც საერთოდ საველე პირობებში მუშაობის დროს არასდროს არ იცით ვინ იქნება თქვენი ჩანაწერის საბოლოო ჯამში მომხმარებელი. ეს შეიძლება იყოს როგორც ფონეტიკის სპეციალისტი, სპეციალისტი, ასევე შეიძლება თუ დავუშვათ ძალიან იშვიათ ენის ჩაწერაზე მუშაობთ, ასევე შეიძლება იყოს მორფოლოგიით ან სინტაქსი დაინტერესებული პირი ან და სოციოლინგვისტიკის სპეციალისტი და შესაბამისად თავიდან ვერ გათვლით საბოლოო ჯამში ვინ იქნება თქვენი თქვენს მიერ შექმნილი აუდიო ჩანაწერის მომხმარებელი. და ამიტომაც უნდა სცადოთ, მიუხედავად იმისა, რომ თითქოს და საველე მეცნიერების მთავარი დანიშნულება არ არის უშუალოდ ფონეტიკური კვლევა, უნდა სცადოთ, რომ გაითვალისწინოთ ყველა ის პარამეტრი, რომელიც გჭირდებათ იმისათვის, რომ შექმნათ მაღალი ხარისხის აუდიო ჩანაწერი. და სოციოლინგვისტური ვარიაცია დისკურსი პორტატიული სასურველი რო იყოს პორტატიული და თვალში ნაკლებად საცემ მრავალმხრივი მიკროფონი, იმიტომ რომ იქ არის მნიშვნელოვანი ინფორმანტთან მუშაობა და ინფორმანტი ყოველთვის არ არის დაინტერესებული რომ მისი ხმა იყოს ჩაწერილი და როგორც წესი შეიძლება ესეთი დიდი მოწყობილობა თვალში საცემ მიკროფონი გამოიწვიოს რაღაც უკმაყოფილება ინფორმანტში და როგორც წესი ამ ტიპის მიკროფონებს ამაგრებენ აქ და ისე რომ არ იყოს შესამჩნევი სხვებისათვის. სინტაქსი მორფოლოგიური ფორმატი დანაკარგების გარეშე ნაკლებად მნიშვნელოვანია, მაგრამ შესაძლებელი სამუშაოდ იმას დასჭირდეს მაღალი ხარისხის ჩანაწერი და აქაც როგორც წესი თუ ჩვენი მთავარი ამოცანა სინტაქსის და მორფოლოგიის აღწერა, ბუნებრივია აქაც სასურველი მაღალი ხარისხის ჩანაწერი ქონდეს. მიკროფონი შეიძლება იყოს. ახლა მინდა რომ დავხედოთ ცალ-ცალკე მიკროფონის პარამეტრებს და მომავალ კვირას მინდა რომ დავხედოთ ურცასმენების პარამეტრებს და დინამიკების პარამეტრებს, ანუ რომელია კარგი ფონეტიკური ტიპის კვლევებისათვის, იმიტომ რომ თქვენ გჭირდებათ ხოლმე როგორც ჩანაწერი შექმნა, ასევე მუშაობის პროცესში, როცა ახდენთ ამ ჩანაწერის ანოტირებას, ყოველთვის გჭირდებათ მისი მოსმენა, ხელახალი მოსმენა და ბუნებრივია თუ ურცასმენი არ არის მაღალი ხარისხის, უბრალოდ გიჭერთ, უბრალოდ არ არის, უბრალოდ რთულია თვითონ აი ამ მიმართულებით მუშაობა.
შტაბამისად ახლა მინდა დღეს მინდა რომ გავამახნოთ ყურადღება მიკროფონზე. მიკროფონი შეიძლება იყოს მონო ან სტერეო. მონო იწერს მხოლოდ ერთ არხს, მაშინ როცა სტერეო ორ არხს. არხებზე მაინცა და მაინცა აქ არ არის საუბარი, აქ არის საუბარი ნაკადზე, ტალღის ანუ გერითი სიგნალის ნაკადზე და პირველი რეალურად ორიენტირებული მხოლოდ და მხოლოდ სამხრივ რაღაც ნაკადზე, მაშინ როცა მეორე გვაძლევს ორმხრივი ნაკადის ჩაწერის შესაძლებლობას. სტერეო მიკროფონი მნიშვნელოვანი ერთდროულად რამდენიმე ადამიანის ჩაწერის დროს. რეალურად თუ თქვენ მუშაობთ ჯგუფში და გჭირდებათ აი ამ დიალოგის ან და სტანდარტული რაღაც თქვა დიალოგში მონაწილეობას იღებს რამდენიმე პირი, რეალურად თქვენ გჭირდებათ მათი ჩაწერა და მაშინ ბუნებრივია სასურველი რომ სტერეო მიკროფონი და საერთოდ ფონეტიკური ტიპის კლავებში სტერეო მიკროფონს ენიჭება უპირატესობა. და თუ როცა ჩვენ დავიწყებთ პრაქტიკის გახლას, თქვენ ნახავთ რომ იქ არის არჩევანი შესაძლო ან მონო ან სტერეო მიკროფონი და მესმის რომ ახლა ჩვენ გვიჭირს არ შეგვიძლია უნივერსიტეტში ერთმანეთის ნახვა, არ შეგვიძლია თუნდაც მაღალი დონის პროფესიონალური მიკროფონების გამოყენება, მაგრამ ჩვენები საშუალება გვაქვს და სახლში მინდა რომ გთხოვოთ გამოიყენოთ უბრალოდ ჩვეულებრივი მიკროფონი, რომლითაც ან მიკროფონი ან ორსასმენები მართალი ეს არ არის მთლად კარგი გამოსავალი ჩვენს მდგომარეობაში, მაგრამ ეს არის ერთ-ერთი შესაძლებლობა, რომელიც ხელთ გვაქვს და აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ იმისაც, რომ შევეჩვიოთ ამას და ინდაც ვიტოვებ რომ მე სამომავლოდ შევძლებთ ერთმანეთის ნახვასაც უშუალოდ აი ამ ტიპის კვლევის ფონეტიკური ტიპის კვლევის მთავარი რაღაც თანმიმდევრული ეტაპების შესწავლის მიზნით. ესე იგი, მიკროფონი შეიძლება იყოს ერთმიმართულებიანი, ორმიმართულებიანი, ეს მაგალითად თქვენს წინაშე კარდიოიდი ერთმიმართულებიანი მიკროფონი, ორმიმართულებიანი მიკროფონი, ანუ ხმას იწერს არა მხოლოდ თქვათ აქეთ ამ მხარეს, არამედ იწერს ორივე მხარე ორმხრივად. ლავალიეს მიკროფონი, თუნდაც აი ეს მიკროფონი, რომლის დამაგრება შეგვიძლია, ასევე არსებობს თავზე სამაგრი მიკროფონები, როცა გჭირდებათ პირდაპირ აი ამ გჭირდებათ რომ აუცილებლად პირთან იყოს ეს მიტანილეთ თვითონ მიკროფონი, როგორც წესი თუ დავუშვათ და ძალიან ისეთი კარგი ჩანაწერის შექმნის შესაძლებლობას ნამდვილად გვაძლევს, იმიტომ რომ ბევრად უფრო ახლოსაა ის სიგნალი მასთან. და ბუნებრივია სხვადასხვა ტიპის და ახლა მინდა რომ გადავხედოთ მიკროფონების 7 ტიპს. ეს არის ერთმიმართულებიანი მიკროფონი, ანუ იგულისება რომ ხმა შემოდის აქედან და რეალურად ხდება სტიგზით მისი ჩაწერა. ორმიმართულებიანი მიკროფონი, სუბკარდიოიდი, კარდიოიდი, ეს არის მისი დაფარვის ზონა. თუ დავუშვა და ერთმიმართულებიანი მიკროფონის მთლიანად დაფარვის ზონა, ორმიმართულებიანი კონკრეტულად აი ნაწილობრივ სუბკარდიოიდის შემთხვევაში ეს არის მისი დაფარვის ზონა, ჰიპერკარდიოიდი, სუპერკარდიოიდი და მტკორცნი. ანუ ეს ძალიან ისეთი ეს მიკროფონია. და ახლა მინდა რომ ჩვენ გადავხედოთ დავიწყოთ პროგრამის ინსტალაცია და ვცადოთ უშუალოდ უკვე ჩვენი დღევანდელი ვცადოთ რაღაც საწყისი პროგრამების გაფას უშუალოდ საერთაშორისო ფონეტიკურ ამბანთან დაკავშირებით.